Bak sana bir bitmek kabre po. Rokur kart. Kuşin bir movitzale da verşem ova ditko enten live-ში. Makan tres movitzale randeni khaniya gadavde es tema, gadavde da mokret meti sitkvit. Ekhla, inkorni. Santeli davante dres, imitom rom dres saobrob iset temaze, romelits iseti აქტუალური თემაა და მთხოვეს, რომ იქნებ ამ თემაზე ჩამეწერა, მოგესალმებით, ჩამეწერა ლაივი. მე ადრეც მქონდა ამ თემაზე ჩაწერილი ლაივი და არ ვიცი ახლა რამდენად გამახმაურება ქონდა, აღარ მინახავს ის ვიდეო. ყოველ შემთხვევაში დაახლოებით ერთი წლის წინ ჩავწერე, თუ არ ვცდები. თუ არ ვცდები, იგივე ფორმაში ვიყავი მაშინაც. ამ კაფეში. ვისაუბროთ ამ თემაზე დღეს. ცოტა მართალი გითხრათ, ამ თემაზე საუბარი მე რატომ გადავდე, ესე გეტყვით ახლა. როდესაც ჩვენ საუბრობთ სიმსივნეზე, სიმსივნე არის ესეთი დაავადება, რომელიც გამოწვეულია ადამიანის დაბალ ვიბრაციული ყველაზე დაბალ ვიბრაციული სიხშირეებიდან. და ვისაუბროთ იმაზე, თუ საიდან მოდის ეს დაბალი ვიბრაციები და როგორ შეიძლება ადამიანი დაბალ ვიბრაციული გახდეს. შეგიძლიათ რომ დამიდასტუროთ კარგად ისმის თუ არა ხმა, თუ ცოტა მაღლა ავწიო მიკროფონი. რაც შეეხება ახლა ფსიქოზურ აშლილობებს, რატომ წერ ამას ერთად? იცით, იმიტომ რომ ერთად მკითხეს, რომ აი ამაზე ისაუბრე და ამაზეო რა და არ სულაც არ არის ერთმანეთისგან შორს ეს თემები, სიმსივნე და ფსიქოზური აშლილობები და ამიტომ ერთად ჩავწერ ამ თემაზე, ვისაუბრებ ამ თემაზე. ცოტა მიჭირს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს თემა არის იწვევს დიდ შიშს საზოგადოებაში და მხოლოდ დიდ შიშს კი არ იწვევს. დიდი შიშისგან გამომდინარე ადამიანებს ჭირთ სწორედ სიმსივნე და ფსიქოზური აშლილობები. ზოგმა ადამიანმა არ იცის, რას ნიშნავს შიში, არ იცის, რას ნიშნავს მაგალითად ის, რომ სიმსივნე არის სოკოვანი დაავადება და ის შეიძლება ძალიან მალე და სწრაფად განიკურნოს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის შენი мотивация. Гаукс то ара мотивация, რომ განიკურნო. ვისაუბროთ იმასაც, თუ რა ინფორმაცია მოაქვს ჩვენთან სიმსივნეს, როდესაც ჩვენთან მოდის სიმსივნე. რას გვასწავლის? ანუ რა ინფორმაციულ ველს გაწოდით? ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, ან შიში გამომდინარეობს იქიდან, რომ შენ რაღაცასთან დაკავშირებით არ გაქვს ინფორმაცია. ინფორმაციული ნაკლებობა გაქვს. ა მაგალითად, აი ავიღოთ ერთი რამ. ჩვენ შევდგებით ფიზიკური სხეულისგან, ხო? ფიზიკური სხეულისგან. და ეს რასაც ვეხებით და შეგვიძლია რომ დავინახოთ ფიზიკური სხეული. მაგრამ ჩვენ შევდგებით ასევე ეთერული სხეულისგან, რომელსაც ვერ ვხედავთ, ან ჩვეულებრივი თვალით ვერ ვხედავთ. მაგრამ ის არსებობს. აი ჩემს გარს აქვს ესეთი ეთერული ეზო, რომელშიც ჯერ ენერგეტიკული ველი, აი ვთქვათ, გარედან მომავალი თვალი, რომელიც არის ბოროტი თვალი, ჯერ უნდა გაიაროს შენი ეზო, აი ეს ეთერული ეზო და შემდეგ უნდა შევიდეს შენს ფიზიკურ სხეულში. აი დაახლოებით რას გავს, იცით? სინათლე რო ანთია, აი ნატურა ხომ გვაქვს? აი აქ არის ნატურა, ხო? ახლა მე ეს ნატურა რო გამოვთო, ჩვენ ამ ნატურას ვხედავთ და უბრალოდ მის გარშემო შუქი არანთია. არანაირი ველი არ იცავს მას. და როდესაც ჩვენ ავანთებთ, ვხედავთ ამ სინათლეს, ხო? აი ეს სინათლე, წარმოიდგინეთ, რომ ეს სინათლე უნდა გაიაროს სანამ შენ ნატურამდე მიხვალ. იგივე არის ჩვენ სხეულშიც. როდესაც შენ ფიზიკური სხეული დაცულია შენი ეთერული სხეულისაგან, და ეს კაშკაშებს იქ, რა თქმა უნდა, როგორც ეძახიან ლავრებს, ანუ ეზოთერული თვალსაზრისით, მაგიური თვალსაზრისით, როდესაც ბოროტი ენერგიები შენში შემოხსევას ცდილობენ,
ჯერ უნდა გაიარონ ეს ეთერული სხეული და თუ კი ის არის ჩამქრალი, ნაკლებად ესეთი დაცული, ანუ ნაკლებად მოკაშკაშე, მათ ადვილად შეუძლიათ შემოძრნენ, ანუ ხვრელი იპოვონ სადღაც, ნუ რომელი რაღაცა ჩაკრაში და შემოძრნენ შენს ფიზიკურ სხეულში. და როდესაც უკვე ფიზიკური სხეული, აი ესე მიდიან, რა, პირდაპირ. როდესაც შენ ფიზიკურ სხეულს აი გაიარეს ეზო ეთერული და შევიდნენ შენს ფიზიკურ სხეულში. გააჩნია რა ადგილზე შევლენ, ხო, რომელ ჩაკრაში. როდესაც ისინი დააზიანებენ შენ ეთერულ სხეულს და შევლენ შენს ფიზიკურ სხეულში, სულ ერთია: წყევლა, მაგი, ჯადოქრობა, ბოროტითვალი. ბოროტითვალი შეიძლება ისე ქონდეს ადამიანს, რომ თვითონაც ვერ ხვდებოდეს. ამიტომ ბოროტითვალი გამომდინარეობს შურიდან და როგორც უკვე წინა ლაიფებში ვილაპარაკეთ, რომ შური ყველაზე ძნელი და სამარცხებელი ადამიანისთვის, აქედან გამომდინარე ადამიანი ატარებს შურს, მაგრამ არ იცის, გონია თავი ძალიან ქრისტიანი, იმიტომ რომ დადის ეკლესიაში, ეზიარება და ასე შემდეგ. ცუდი არ არის, მაგრამ ასეთი ადამიანები განსაკუთრებით ატარებენ ხოლმე სწორედ შურს და ბოროტთვალს. ადამიანმა შეიძლება თვითონაც არ იცოდეს, რა ბოროტი თვალი აქვს. და როდესაც ეს ფიზიკური სხეული შენ, აი სწორედ აი ამ ხვრელი გაჩნდა ამ ფიზიკურ სხეულში, ნუ ახლა მოგიხსენებათ, რომ დღესდღეობით ძალიან მოხშირებულია ჯადოქრობა საქართველოში და ჯადოქრობა რომც არ იყოს პირად სფეროში მოხშირებული, პირდაპირ ხელს ვადებ, რომ არასწორი რიტუალების გამო ჩვენი ეკლესიიდან არის ადამიანის ენერგეტიკული ვერი იმდენად შემცირებული და დაზიანებული, რომ თვითონაც არ იციან ეს. და ამიტომ ყველა, ანუ მთლიანად ერის ენერგეტიკული ველი არის დასუსტებული. ჯერ მარტო სიტყვებიდან გამომდინარე ვაიმე, შემოგევლე, გენაცვალე. აი ეს სამი სიტყვა, რომელიც ხშირად გამოიყენება, გადამდებია სენივით. და სწორედ ეს არა მარტო სენივით გადამდებია სიტყვიერად, არამედ ეს იწვევს ადამიანის ენერგეტიკული ველის დასუსტებას. რატომ იცით, როდესაც ადამიანი ავადმყოფი ადამიანი შენ გეტყვის სიტყვას შემოგევლე ან გენაცვალე, წარმოიდგინეთ იქ რა ხდება. შემოგევლე კიდე არაფერი, შემოგევლე შემოგიარა და შეიძლება ვერც ვერაფერი დაგიზიანა. მაგრამ როდესაც ადამიანი პირდაპირ დაზიანებული ადამიანი გეუბნება გენაცვალეს, წარმოგიდგენიათ, რომ ის შენ გენაცვლება, ხდებით რა ხდება? და აქ გაუცნობიერებლად იმდენს იწყევლება ეს ადამიანი, რომ თვითონაც არ იცის. ასევე ვაიმეთი თავის თავს წყევლის. შენი ჭირი მე, ასევე თავის თავს წყევლის. ღმერთმა დაგვიფაროს. ეს სიტყვები უნდა ამოვაგდოთ ჩვენი ცნობიერებიდან. ახლა რაც შეეხება თვითონ დაზიანებულ ფიზიკურ სხეულს, როდესაც ფიზიკური სხეული ზიანდება, აქ უკვე იწყება ადამიანი ქვეცნობიერად, ხო, თავისი ეთერული სხეულით უკვე იწყებს შეკუმშვას. იმიტომ რომ იქ დაზიანდა რაღაც. როდესაც რაღაც დაზიანდა, დაცვა სჭირდება თავის, ხვდები? ანუ გრძნობს, რომ რაღაცა არ მაქვს მე კარგად გამართული. და როდესაც თავისთავად შეკუმშვას იწყებს, აქ იწყება მთელი სხეულის დაძაბულობა. და დაძაბულობიდან გამომდინარე იწყება შიშები, ფსიქოზური აშლილობები, ნერვიული სისტემის დარღვევები და საბოლოო ჯამში ამას ყველაფერს, რადგან დასუსტებული იმუნური სისტემა არის ორგანიზმში, ამ ყველაფერს მიყვართ იმ ეპიდემიების გავრცელებას ორგანიზმში, რაც საერთოდ მოცემულობაში გვაქვს, მაგრამ შეიძლება არც იჩინოს თავი, ან იჩინოს თავი. გაჩნია, ზოგჯერ იჩენს თავს, ზოგჯერ არ იჩენს თავს. შენი იმუნ სისტემა თუ არის გაძლიერებული, აი ეს ეპიდემიური დაავადებები, ეხლა ვიღაცა შემეკამათება, რომ სიმსივნე არ არის ეპიდემიური დაავადება, სიმსივნე არის პირდაპირ ეპიდემიური დაავადება და ეს არის სოკოვანი დაავადება. სოკო ვრცელდება ორგანიზმში ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ შენი ორგანიზმი უკვე იმდენად დასუსტებულია და იმდენად დაბალ ვიბრაციებშია, რომ უბრალოდ იმედი აღარ აქვს მომავლის, უბრალოდ უიმედოა, დეპრესიულია. დეპრესია და უიმედობა ასევე იწვევს ფსიქოზურ აშლილობებს და
ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გამომდინარეობს იქედან, რომ შენ ვეღარ ხედავ იმედს აი ამ საზოგადოებაში. განსაკუთრებით ემოციური ადამიანები ხდებიან ხოლმე აი ამ დაავადებების მსხვერპლი, ვისაც მაღალი დონით წყლის შემცველი ზოდიაქოს ნიშნები ყავს რუკაში, ნატალურ რუკაში. აუცილებელი არ არის წყლის ზოდიაქოს ნიშნით იყოს, არამედ ამ 7 პლანეტიდან და 9 პლანეტიდან, რომელიც მას გააჩნია, რამდენი აქვს წყალში და რამდენი აქვს სხვადასხვა ელემენტებში გადანაწილებული, ეს არის მნიშვნელოვანი. თუკი შენი პლანეტები განსაკუთრებულად მოწყობილი არიან წყლის ნიშნებში, შენ ხარ ძალიან ემოციური ადამიანი, განიცდი ყველაფერს. და ეს განცდები, თუკი შენ ამის მართვა არ შეგიძლია, ასუსტებს და გისუსტებს შენს ეთერულ სხეულს. და როდესაც შენი ეთერული სხეული დასუსტებულია, როგორც უკვე ვთქვით, ადვილად შემოღწევადია ის ბოროტი გარსი, რაც ჩვენს აი ამ ეთერულ სხეულს გარეთ არის, და ამას არაერთი მამა ამბობს, წმინდა ბერი, რომ თქვენ რომ ხედავდეთო იმ თვალით, რაც როგორც თვითონ ხედავენ, ნახავდით, რომ მთელი ჯოჯოხეთი დედამიწაზეა უკვე ამოსულიო, შავად არისო უკვე, ღრუბლები დაფარულიო, ხდები? აი ეს სიშავე, ჩვენ პატარა მზეები რო გვაქვს აქ გულში, ხო? პატარა მზეები ვართ და აი ამ მზის ერთი ნაწილი ვართ, ერთი სისტემა ვართ, ხო? და ჩვენი თუ დასუსტებულია, ის უკვე ვეღარ გიცავს შენ პირდაპირი კავშირით. შენი სინათლე, აი როგორც უკვე თქვით, აი ეს სინათლე, შენი სინათლე უკვე აღარ აღწევს მზემდე, ვეღარ გაძლევს ძალას. და სწორედ აქედან გამომდინარეა, რომ ჩვენი ორგანიზმი მერე თავისთავად შენ მაკროსამყაროშიც, როგორც მიკროსამყაროში, ისე მაკროსამყაროში, ხო? ერთი და იგივე სისტემებია მოწყობილი. შენს სხეულში რამდენი მიკროსამყაროა, იცით? და ამ მიკროსამყაროებს კიდე მიკროსამყაროები აქვს და ეს მიკროსამყაროები არის ჩვენი ნაწილი და ჩვენ ვართ კიდე ერთი დიდი მაკროსამყაროს ნაწილი. და წარმოიდგინეთ, რომ როდესაც შენი ეთერული ველი ზიანდება, იქ იწყებს შენი ნებისმიერი პატარა უჯრედიც კი დაზიანებას. ისევე როგორც შენი გარსი დაზიანდა, ხო, ეთერული ველი დაზიანდა, მათი ეთერული ველი ზიანდება. ეხლა რა არის აქ მნიშვნელოვანი? ჯერ გავიაზროთ, რომ ჩვენ გვაქვს სხეული. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ადამიანის ცნობიერებაში, რაც უნდა გაიაზროს, როდესაც მოვა ის ამ დედამიწაზე, ამ სხეულში. მან პირველ რიგში უნდა გაიაზროს, და თქვენ არ მითხრათ ახლა, რომ ყველას გააზრებული გაქვთ, რომ სხეულები გაქვთ. სხეულები გააზრებული რომ გქონდეთ, თქვენ არც ერთი დაავადება არ მოგეკარებათ. და ყველა ავადმყოფი, რომელიც ექიმებთან დარბის, მას არ აქვს გააზრებული თავისი სხეული. ეს იცოდეთ თქვენ. იმიტომ რომ მას ეს დაავადებები იმიტომ ემართება, რომ გაიასროს სრულყოფილად, რომ სხეულს ფლობს, სხეულშია. ხვდებით? აღიაროს ის. და როდესაც შენ შენ სხეულს აღიარებ, შემდეგ უკვე აი როგორც კი როგორც სასულიერო პირები ამბობენ, რომ ეზოთერიკაშია გადავარდნილი, ხო, მაგალითად ჩემზე. ისინი არ აღიარებენ იმ ეთერულ სხეულს, რომელიც ჩვენ გვაქვს. თუმცა ისინი აღიარებენ სულ და ქრისტეს სიტყვას. Ну, გაორებაში თქაც, იმიტომ რომ ქრისტე ეთერულ სხეულს ეგესაუბრება და ეთერული სხეული ეზოთერიკის ნაწილია. თუ კი აღიარებ შენ ქრისტეს, მაშინ უნდა აღიარო ეზოთერიკაც, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის რა. იქ ჩავარდნა გაქვს მაშინ შენ რაღაც ცნობიერებაში და ქრისტეს ბოლომდე ვერ უგებ. და ქრისტე გეუბნება, რომ შენ მაგალითად, ხო, გევალება, რომ გახდე ჩემნაირი, ანუ ქრისტესნაირი, და ქრისტე კურნავდა ხალხს. როგორ კურნავდა ქრისტე ხალხს? აი როგორ კურნავდა, დაგისვიათ თქვენ ეს კითხვა? მე გეტყვით, თუ არ გაინტერესებთ, მაინც გეტყვით. არა, ვიცი რომ გაინტერესებთ. ქრისტეს ენერგეტიკული ეთერული სხეული იმხელა იყო და ისეთი ძალით იყო შემოსილი, რომ როდესაც ის შეახებდა ადამიანს, ხა ის ეთერული სხეული მასაც ეხებოდა და მასში ყველა ბოროტი ძალა, რაც კი შემძრალი იყო, განიდევნებოდა. ამას ვერ ხედავდა ყველა. ჩვეულებრივი თვალი, ამას გავარჯიშებული თვალი უნდა, რომ დაინახოს ეს აქ რა ხდება რა პროცესია.
და სწორედაც როდესაც ის გაუნაწილებდა, ქრისტე გაუნაწილებდა ამ ხალხს თავის ეთერული სხეულიდან, აი ამ სიკაშკაშეს, ის თავისთავად განიკურნებოდა. ეხლა მე გეტყვით, სად ჩანს ეს, რატო რომ ეგრე ხდებოდა? როდესაც თქვენ იცით, რომ დედათა წესით დაავადებული ქალი რომ შეეხება მას ზურგიდან და ქრისტე უცბად იგრძნობს, რომ მადლი გავიდა მისგან, სინათლე გავიდა, ენერგია გავიდა მისგან და იკითხავს, რომ ვინ შემეხო? ვინ შემეხო ასეთი რწმენით? იმიტომ რომ შენ თუ ვინმეს არ არწმენით შეეხები, იქ არაფერი არ განიკურნება შენთან რა. მაგრამ შენ თუ ვინმეს რწმენით შეეხები, ის მადლი შენზე გადმოდის. ასე განიკურნა ის ქალი, რომელიც დედათა წესით იყო დაავადებული და სულციკლი ქონდა. სისხლდენა ქონდა, ხო? რატო ქონდა სისხლდენა? აბა ვინ იცის ეს სისხლდენა? რატო სჭირს ქალს? მე ვიცი ეს ერთ-ერთი ჩემი ორი დაქალის, ერთი ჩემი ნათრულის და ერთი დაქალის ნიადაგზე, რომ სისხლდენა სჭირს ქალს, როდესაც საშილოსნოში არის რაღაცა ბაქტერია. და ეს ბაქტერია ისეთ შთაბეჭდილებას იწვევს ადამიანის სხეულში, ქალის სხეულში, რომ თითქოს ის არის ორსულად. რაღაცა ორსულდება თითქოს. და ყოველდღიურად განიცდის მოწყვეტასა და დაორსულებას. ანუ ხვდებით აქ რა ხდება. სისხლი ეხმარება იმ ქალს, რომ განიცვინდოს ამ ბაქტერიისგან. სისხლი გამწვენდი ეს არის ყველაზე საუკეთესო დეზინფექციის საშუალება ორგანიზმისთვის. ანუ იმიტომ შირს ქალს ეს დედათა წესის არ შეწყვეტა, რომ ესე იგი მასში არის რაღაც ბაქტერია ქალურ საშვილოსნოს ყელში თუ საშვილოსნოში უკვე შესული, ანუ ერთ-ერთს ქონდა მაგალითად, რომელიც განიკურნა, სხვათა შორის თურქი ჩემი ნათლული, რომელიც მოინათლა და ამის მერე ის განიკურნა მართლაც, იმიტომ რომ აღმოუჩინეს დედათა წესით იყო დაავადებული და ვერ პოულობდნენ რაში იყო საქმე რა და მოკლედ ერთი სიტყვით, როდესაც მოინათლა საქართველოში ჩამოვიდა, ის პრინციპში მოინათლა, იმიტომ რომ თავის ძმისთვის უნდა დახმარება, მაგრამ თვითონაც განიკურნა ამით. და როგორ ახლა, როდესაც ის გამოიკვლიეს ერთ დღესაც გერმანიის ერთ-ერთ კლინიკაში, აღმოჩნდა, რომ მას ჰქონდა მართლაც აი ეს კიბოს წინა თვისება, რაც არის ბაქტერია ძირითადად, სოკოვანი დაავადება, რაც იყო მის საშვილოსნოში. ხვდებით? როდესაც ის საშვილოსნოში განკურნეს, ანუ მთლიანად მოარჩინეს, გოგო განიკურნა. და ეს მოხდა, აი წარმოიდგინეთ, ეს პროცესი ხო წამლებით მოხდა, წამლის ჩარევით მოხდა მასთან. და ეს პროცესი ქრისტეს შემთხვევაში მოხდა რწმენით. აი ამ ქალბატონის რწმენით, იმიტომ რომ მან დაინახა ქრისტეში სინათლე, მივიდა, შეეხო და განიკურნა. ის სინათლე მიიღო, წამალი მიიღო, ხდებით? და ამიტომ ამბობ, რომ რწმენაზე უფრო მაგარი წამალი არ არსებობს. რწმენა არის ყველაზე დიდი წამალი, რაც კი მოგცა ღმერთმა შენ. და თუ კი შენი ენერგეტიკული ველი, როგორც ვთქვით, დაზიანებულია, შენ აღარც იმედი გაქვს, შენ არ გაქვს არანაირი მადლის მიღების წყარო, არავინ არ არის შენს გარშემო, რომელსაც მადლი აქვს და გაგინაწილებს ამ მადლს, ორგანიზმი უკვე იწყებს ინფორმაციული ველში ჩაჯდომას, ანუ მიღებას, რომ მე ამ დედამიწაზე არაფერი აღარ მახარებს, აღარ დამრჩენია არაფერი. Всё, ავტომატიური ეს არის ჩართვა ხდება იქ, რომ მე უკვე უნდა გავიდე. ვემზადები, მამზადებენ გასასვლელად. ხვდები? და როგორც კი შენ მისიას იპოვი, ხო? ან შენს ამ დედამიწაზე მოსვლის მისიას იპოვი, რისთვის მოხვედი? ყველა ადამიანი, ვინც მოდის ამ დედამიწაზე, ევალება მისია. მისიონერი ვართ ყველა, იცოდეთ რა. არ გეგონოთ, რომ მარტო ერთია მისიონერი, ყველა მისიონერი ვართ. ოღონდ მისიონერები ხდებიან ისინი, ვინც იხსენებენ თავის მისიას. და ისინი, ვინც ვერ იხსენებენ მისიას და აი ეს გარე დაბინძურებული სამყარო მათ ცნობიერებას ახშობს იმდენად, რომ ვერ გაიხსენონ რა არის მათი მისია, ისინი რა თქმა უნდა
ავადმყოფობები არის ადამიანის გაფრთხილება, რომ გამოფხიზლდი, გამოფხიზლდი. არასწორ გზაზე გახარ, გამოფხიზლდი. ეს არ არის შენი საქმე, რასაც აკეთებ. ეს არ არის შენი საქმე, ყოველდღიურად წახვიდე სამსახურში, კომპიუტერთან იჯდე, მერე სახლში მოხვიდე და ბავშვებს საჭმელი აჭამო. არ არის ეს შენი მისია. და შენი მისია რაც არის, ამიტომ დაგემართება, როცა შენ მისიას არ მიყვები, დაგემართება ავადმყოფობები, იმიტომ რომ გაფრთხილებებს გაძლევენ. ავადმყოფობა როცა უჩდება ადამიანს, პირველი რაც უნდა იფიქროს, რას ვაკეთებ შეცდომით. რას ვაკეთებ შეცდომით? აი ხო შეიძლება ადამიანს ეგონოს, რომ ბანკირია და ძალიან კარგ სამსახურში ზის, ფული აქვს, არაფერი არ ანაკლებს, მაგრამ დაემართა ავადმყოფობა. რას ვაკეთებ შეცდომით? ჩემ მისიას არ ვასრულებ. აი ეს არის რაც უნდა თქვა. როგორც კი, აი მაგალითად ეხლა რატომ გამრავლდა რეკლამები, რომ პროსტატაზე შემოწმება, პროსტატაზე სიმსივნის შემოწმება. იმიტომ გამრავლდა, მეგობრებო, რომ აი გეტყვით და სხვებსაც უთხარით ეს აუცილებლად რა. პირველ რიგში შენ როდესაც რეკლამას ხედავ, ვისაც შიში აქვს და ვინც არ იცნობს რა არის სიმსივნე, უჩდება შიში. პირველი ფიქრი რაც კი ჩდება, ღმერთმა დამიფაროს, მე არ გამიჩნდეს. ღმერთმა დამიფაროს დაცვა არის, როცა იტყვი ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ ძირითადად ხალხს უჩდება პირველი ფიქრი, მე არ გამიჩნდეს. და აქ უკვე თავს იწყევლის, რატო იცით? მე არ გამიჩნდეს ნიშნავს მე გამიჩნდეს. იმიტომ რომ სამყარო არას არ შეიცნობს, ვერ შეიცნობს. გინდა გამოთქვა, გინდა გაიფიქრო, სულ ერთია. მე არ გამიჩნდეს არის უკვე თავის წევლა და ამბობ რომ მე გამიჩნდეს. სამყაროს უგზავნი პირდაპირ მესიჯს. ღმერთმა დაგვიფაროს. მაშოროს, ღმერთმა მაშოროს. აი ესე დაიცავით ხოლმე თავი. პირველი რაც ჩდება შიში, მეორე რაც ჩდება ამ შიშის ნიადაგზე, ეს უკვე ჩაიბეჭდა თავში და ტრიალებს თავში ეს, რომ აი პროსტატა სიმსივნე, პროსტატა კიდე ხვალად წაიკითხავს, ეგაც წაიკითხავ ამ ინფორმაციას და შემდეგ რა ხდება, იცით მეგობრებო? ორგანიზმი იმდენად სუსტდება ამ შიშის ნიადაგზე, რომ მართლა გიჩდება. და რომც არ გქონდეს, გაგიჩდება. რატო იცით? უკვე იმდენად აფირმირებ შენ ამით. აფირმირებ, რომ გიჩდება რა. და კიდე ორგანიზმი ესეთი თვისებაა. ორგანიზმში რამდენჯერმე იჩენს სიმსივნე თავზე, თავისით ისევ მიდის უკან. მაგრამ ვისაც ბედი არ წყალობს, აი როდესაც გაჩენი, აი აღმოცენებულია სიმსივნე, მივა ექიმთან და მახეში გაებმება. ვсё, დაიჭერს ეს ექიმი და ჩაუტარებს 1000-სხვა რაღაცა სისულელეს. როცა შეიძლება თავისით წასულიყო ეს სიმსივნე და ვერც ვერასდროს გაეგორო სიმსივნე ქონდა. რაც უფრო ხშირად ჩაიტარებ გამოკლებას, მით უფრო ხშირია იმის ფაქტორი, რომ შენი თავი დაიჭირო სიმსივნეში. თუმცა ის სიმსივნე შეიძლება არც არაფერს არ იზავდა, ისევ თავისით განიკურნებოდა, მაგრამ როგორც კი შენ გეტყვიან, რომ შენ გაქვს სიმსივნე, ვсё, ეგრევე ვარდები სასოწარკვეთილებაში და შიში ყველაზე დიდი მტერი, შიში. გეწყება შიში და უკვე იწყებს შენი ორგანიზმი დესტრუქციულ აზროვნებას, დესტრუქციულად მუშაობას. თქვენ იციით, რომ არსებობენ განკურნებული ადამიანები, რომლებსაც ერთი თვე მისცეს ვადა, რომ აი ვეღარ გადარჩები. ამ ადამიანებმა რა გააკეთეს, იცით? აიღეს ყველა, რაც კი ფილმი არსებობდა, კომედია. და ყოველდღიურად უყურებდნენ ამ კომედიას და იცინოდნენ გიჟივით. ეს ადამიანები განიკურნენ და ერთი თვის თავზე საერთოდ არაფერი აღარ ჰქონდათ. და დღესაც სოცხლები არიან. რატომ იცით? როდესაც შენ იცინი ხო, სიცილის ნიადაგზე მთელი უჯრედები, მთელი სხეულის კუნთები, უჯრედები მუშაობს და გამოყოფს სასიამოვნო ჰორმონებს, რომელიც პირდაპირ ეუბნება სხეულს, რომ მე მიხარია ცხოვრება რა, მიხარია ცხოვრება. და როდესაც შენ სხეულს ეუბნები მე მიხარია ცხოვრება, იქ სიცილეს არაფერი აღარ დარჩენია, ხვდებით? მიდის უკან. უკან იხევს და ამბობს, რომ ოკეი, კი ბატონო რა. მე მივეცი ამ ადამიანს მესიჯი. იმ ადამიანმა სწორედ აიღო, სწორედ მიმართა, სწორ ფორმებს და შემდეგ სწორადაც გამოიყენა. ანუ
თავის ცხოვრებისეულ რაციონში, თუ როგორ ვთქვა, დღის წესრიგში გამოიყენა და მიცხრა, ანუ დამი უკან უკუ რეაქცია მომაწვდინა, ანუ სიმსივნე აზროვნებს რა, იცოდეთ რომ ყველანაირი სოკოვანი დაავადება აზროვნებს, გონი აქვს მას, ანუ თავისებური გონი აქვს. და შენგან მიიღო უკუ კავშირი, რომ მე მიხარია ცხოვრება, შენ ჩემთან არაფერი დაკარგვია და წადი რა, შენ ადგილზე დაწექი იქ, დაიძინე. და მიდის სიმსივნეც უკან და რასაც უბრძანებ, იმას აკეთებს. ხვდებით? და როდესაც შენ, ჰა, ექიმი გეუბნება ერთი თვეღა დაგრჩა და შენ უკვე მოკვდები და შენ გერთვება ავტომატურად ის, რომ შაისე მოკვდი რა, შენ მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ, რამე შველება ტირი ხარ, მოკვდები. ღმერთო დაგიფაროთ. ანუ რასაც უბრძანებ, შენ რასაც სამყაროში რასაც გაუშვებ, რა ინფორმაციასაც გაუშვებ, იმ ინფორმაციას მაკრო სამყარო იღებს და მიკრო სამყაროს თავისთავად ავტომატურად ან კურნავს, ან კიდე პირიქით აჩქარებს ამ პროცესს. ფსიქოზური აშლილობებიც მოდის იქიდან, მეგობრებო, რომ დღესდღეობით, დღესდღეისობით ჩვენ გვაქვს არანორმალური დროის ფაქტორი, არანორმალური. იმდენად დაჩქარებულია დრო, რომ ადამიანს ტვალეტში რო ზის, იმის უნარი არ აქვს, რომ იმ ტვალეტში ჯდომითაც დაისვენოს. ხვდებით? აი, თუ დააკვირდით რა, ეხლა ვინც ჩართული, მე ვიყავი ამ ცხოვრებაში ჩართული და ვიცი რასაც ვლაპარაკობ. ეხლა ღმერთი ღვთისწყალობით მივხვდი რაშიც ხდება საქმე და დავეხსენი ამ ცხოვრების მამონას, მაგრამ მე ვიცი რასაც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე ზუსტად მაგ პროცესში ვიყავი, რაშიც თქვენ ხართ ეხლა. 24 საათიან ფიქრში, მუშაობაში და შენი საკუთარი თავის იგნორში რა. რა თქმა უნდა, გაგიჩნდება სიმსივნე, სხვადასხვა დაავადებები, ჩიყვის დაავადება და ასე შემდეგ. გულის დაავადება. ეხლა რა ვთქვით აქედან? ანუ როგორ განვიკურნოთ თავი? უკვე ვთქვით რა. ისევ და ისევ სხეულზე მუშაობით. გავიგოთ, რომ ჩვენს გვაქვს სხეული და ეს სხეული შეიყვარე თავი, შენი ქრისტე გეუბნება და შეიყვარე ეს სხეული რა. კარგი, გასაგებია, რომ ბავშვობიდან მიგვაჩვიეს იმას, რომ ეს არ ჩაიდო პირში, ეს არ შეიგრძნო, ეს არ შეიგრძნო და საბოლოო ჯამში შენ აბსოლუტური იგნორს იწყებ შენი სხეულის რა. მაგრამ ეს დაამსხვრი ეს შენი დოგმები, დაამსხვრი ეს შენი დოგმები და თქვი რა, მე მაქვს სხეული. მე მაქვს უფლება, რომ შემიყვარო ჩემი სხეული და მე მაქვს უფლება, რომ მიყვარდეს ჩემი სხეული, მოვეფერო კიდეც მას. ერთ-ერთი ქალბატონი ხელის მკითხაობიდან, ქირომანტიიდან, მხოლოდ ხელი მაქვს მისი ნანახი, ვუთხარი, რომ თქვენ გაქვთ ღვიძლის პრობლემები. იმიტომ რომ მე მაშინ დაკავებული ვიყავი ხელზე ავადმყოფობების ამოკითხვით და დავინახე, რომ ამ ქალს აქვს მოწამლა ორგანიზმში. და ვურჩიე, რომ ეთქვი ეს და ეს პროცესი გააკეთე. აი, ხელით მაგალითად, როდესაც დაწვევი, ღვიძლი არის აი ამ ნაწილში, მეგობრებო, მარჯვენა მკერდის ქვემოთ. და მარჯვენა მკერდის ქვემოთ იზილეთ, აი თქვენს გეუბნებით რა გასწავლით. როგორც კი დაწვევით, აი დღის განმავლობაში, სულ ერთია ღამით, დღისით, შუადღით, რომ დაწვევით, აი ეს იმდენად უნდა იზილოთ, ნელა-ნელა დააჭიროთ ამას, ამ ადგილს. დაიზილოთ და როდესაც ხელს დაადებთ, უნდა გრძნობდეთ ფეთქვას. ფეთქვას, აი პირდაპირ იგრძნობთ პულს. როგორც კი პულს იგრძნობთ, უკვე ღვიძლი არის ამუშავებული. და ჩვენ არ გვეგონოს, რომ ღვიძლის ტკივილი თუ არ გვაქვს, ჩვენ ღვიძლის პრობლემები არ გვაქვს. პირიქით, მეგობრებო, ნახეთ ღვიძლი როგორი თვისებისაა. ღვიძლი წვენს სისხლს ორგანიზმში, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი, გულზე უფრო მნიშვნელოვანი ორგანო არის ღვიძლი, მე ესე ვთვლი. როდესაც შენი ღვიძლი ტკივილს დაიწყებს, ღმერთმა დაგიფაროთ, ეს უკვე არის ბოლო სტადია. ღვიძლი იქ აღარ გადარჩება. მაგრამ სანამ ღვიძლი ყველაზე ამტანი ორგანოა ადამიანის ორგანიზმებში, ყველაზე ამტანია, იმიტომ რომ არჩივის, არავის არ
არჩივის რა თავისი სიცოცხლე შეუძლია. მაგრამ როგორც კი უკვე ვეღარა ანუ მოძველდება და შენ მას არ მიაქცია ყურადღება, ის უკვე ტკივილს იწყებს და იქვე უკვე მთავრდება ყველაფერი. მაგრამ სანამ ტკივილს დაგიწყებთ ღვიძლი, ექიმი არ გეტყვით თქვენ რომ ღვიძლის პრობლემები გაქვთ. რატომ? იმიტომ რომ ღვიძლი რო განიკურნოთ, მთლიანად განიკურნებით. და რა შეაწყობს ახლა ექიმს, როცა მისი ყოველდღიური შემოსავალი შენი ავადმყოფობაა. ხო? რაც უფრო ავადმყოფი ხარ, მით უფრო შემოსავალი აქვს მას. ამიტომ მეგობრებო, ღვიძლი მოუვარეთ ღვიძლს და ყველაზე კარგი საშუალება არის, როდესაც დაწვევით, მქონდეთ ესეთი ჩვევა, რომ ღვიძლზე დაიდოთ ხელი და ისე დაიძინოთ. ეგეც კმარა. ანუ ღვიძლი არის თქვენი მეგობარი რა, უნდა იცოდეთ. ეს გაწმინდა, ეს წმენს სისხლს და როდესაც თქვენ მას რა თქმა უნდა უკვე ყურადღებას აქცევთ, უვლით თავისთავად ის უფრო მეტად მუშაობს და უფრო მეტად გაწმინდავს სისხლს. და რა თქმა უნდა, ტკივილამდეც არ მიდის ღმერთმა დაგვიფაროს ყველა. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, პირველი რაც უნდა გააკეთოთ, შეიცნოთ თქვენი სხეული. სხეულის შეგრძნება დაიწყეთ თუნდაც ღვიძლიდან, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანოა, ყველაზე მზის წნულის არეშია და ჩვენ ვნახეთ გაშლაში, რომ მზის წნულიდან ბოლო ჩაკრამდე ჩვენ დასამუშავებელი გვაქვს, გასაგები გვაქვს, ჩინი გვაქვს, დასანახი გვაქვს რაღაც. ამიტომ თუ კი შენ გინდა რომ კონდეს თვალის ჩინი, მაშინ ჯერ შეიგრძნე რომ სხეული გაქვს, საერთოდ თვალი რო გაქვს ის შეიგრძნე. და არ გეგონოთ რომ მართლა ყოველას ვისაც სხეული აქვს და დადის ფეხზე, გონია რომ მას შეგრძნებული აქვს ორგანიზმი. არა, კაცობრიობის 99% მე ვთვლი რომ არ აქვს თავისი სხეული შეგრძნებული. იცით რატომ? როდესაც მე ადამიანებს ვაწვენ აი აქ ლოგინზე, აქ რა სადაც არიან და ვაწყებინებ თავისი ორგანიზმის შეგრძნებას, იცი რა მოსდით? ფართხამდე. ეგ რატო ხდება, იცით? იმიტომ ხდება რომ შენ აქამდე იგნორს უკეთებდი შენს ორგანიზმს. და იმდენად დაძაბულია და იმდენად შეკრულია ეს ორგანიზმი, რომ განტვირთვის დროს, იცი რა მოსდის, აი ბავშვი რო თუ გქონია ციზმაში, რომ დავარდებით თითქოს, წევხართ, მაგრამ რაღაც თითქოს ესეთი შეგრძნება გქონდეს, რომ ჩამოვარდით აიდან, რაღაც მოშვების პროცესი, ხო? აი ამ მოშვების პროცესში ორგანიზმი იწყებს მთლიანად ფართხალს. ფართხალს კი არ იცი, აი ესეთ რაღაცები ემართებათ. მაგრამ ნელ-ნელა უნდა შეიცნოთ თქვენი ორგანიზმი რა, ნელ-ნელა. დნმ განულებაზე რომ ჩაწერო ერთი ვიდეო, გთხო დამწყებები როგორ მოიქცნენ. კარგი, ჩავწერ მაგასაც ერთ ვიდეოს. ხო, და ნუ როგორ გითხრათ, ახლა შეიძლება ადამიანს ქონდეს მაღალი ჩაკრები მთლიანად გახსნილი და შეკრული იმ ზეცასთან კავშირში იყოს, მაგრამ თავის სხეულს ვერ გრძნობდეს, სხეულთან მოწყვეტილი იყოს. ესეც დარღვევაა, ხო, ცნობიერების ერთგვარი დარღვევაა, იმიტომ რომ შენ მართალია რომ რაღაც ზედა სამყაროში ხარ, მაგრამ ქვე არ ჩამოსულხარ, ინდოეთი არ შეგიგრძნია ვეფხის ტყავსნის ენით. ფიზიკური სხეული არ შეგიგრძნია შენ. თუ გინათ გაიგოთ მე როდის შევიგრძენი ჩემი ფიზიკური სხეული, გეტყვით რომ ერთ-ერთი ჰოლოტროპულის სუნთქვის დროს მე გავაცნობიერე რომ სხეული მაქვს. ხდებით? ანუ სუნთქვის დროს. ეხა ჰოლოტროპული, არ ვიცი იცით თუ არ იცით რას ნიშნავს ჰოლოტროპული სუნთქვა. ჰოლოტროპული არ არის რაღაც ფსიქოდელიკებთან დაკავშირებული და რაღაც წამლებთან, არამედ სუნთქვითი ვარჯიშების პროცესია, რომელიც 4 დღე გრძელდება და შენ ამ 4 დღის განმავლობაში შენ თლიანად შენი სხეულით ხარ დაკავებული და შენი სუნთქვით ხარ დაკავებული და აქედან გამომდინარე შეიგრძნობ შენ სხეულს. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, ოღონდ ჰოლოტროპული მე თავის რეაქციებს იწვევს და რომელიც მე შემდეგ 6 თვის მანძილზე გრძელდება, ამისთვისაც მზად უნდა იყოთ და
ვინც მიმართავს ჰოლოტროპულს, იცოდეს და მზად იყოს იმისთვის, რომ ძალიან დიდი ცვლილებები დაიწყება მის ცხოვრებაში და არა მხოლოდ მის ცხოვრებაში, მის ფსიქიკაშიც და ასე შემდეგ. ცუდი კი არ არის, მაგრამ მზად უნდა იყოს ამისთვის, რომ გაწყობთ თუ არ გაწყობთ. შეიძლება მთლიანად გარე სამყაროს მოწყდეთ, იმიტომ რომ თქვენ გარე სამყარო ვეღარ გაგიგოთ. ცუდად კი არა, აი სწორად გამიგეთ რა. როდესაც შენ იცვლები გარე სამყარო, პირდაპირ ეჭვის თვალეს გიყურებს, რომ რა სჭირს ამ გოგოს, რაღაც უცნაური გახდა. არა, შენი ცხოვრებისეული, ანუ შენი მისიონერული სვლა დაიწყე ამ დროს და გარე სამყარო ეგრევე გითხრებს, რომ აი უნდა ჩამოხვიდე რა, ისე ჭაობში, რა გინდა იქ მაღლა რომ მიდიხარ, ღმერთთან რომ მიდიხარ შენ, აქ ჩვენთან დარჩი. და თავის თავად შენ იმის ძალა გააქვს, რომ ამოხვიდე ამ ჭაობიდან და ის ყველა დატოვო იქ, სადაც გითხრებდნენ რა. მაგრამ ამისთვის მზად უნდა იყოს, ზოგიერთი არ არის მზად და ზოგიერთი ვერ აცნობიერებს, რომ რა ხდება, მე ვაფშე სხვა ვარ, გამოვეყავი ამ ჯგუფს, ჩემს მეგობრებს, ჩემს ნათესავებს და ასე შემდეგ და ვერ იგებს რა ხდება. და მე გეტყვით, რომ აი ეს ხდება, რომ თქვენ აცნობიერებთ იმას, რომ თქვენ იყავით აქამდე ჭაობში, ახლა დაიწყეთ თქვენ თავის ჭაობიდან ამოყვანა და ამას გარე სამყარო არ უშვებს, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ადამიანი არის ერთგვარი განუკურნებელი, ჯერჯერობით განუკურნებელი, რომელსაც სურს ის, რომ ავად არის, შენს ავად იყო. სამწუხაროდ, ყველაზე კარგი შემთხვევა, როდესაც სხვისი ჯანმრთელობა მართლა გიხარია და ქვეცნობიერად მას არ ითრევ ჭაობში. ესე იგი, მივხვდით, რომ ჩვენი მარჯვენა, ეს მარჯვენა მხარეა, მეგობრებო, თქვენთან როგორ ჩანს, არ ვიცი. ეს არის მარჯვენა მხარე. მარჯვენა მხარის ქვემოთ, ნეკნის ქვეშ არის ღვიძლი. აი ეს ღვიძლი შეგეშინებად დააჭირეთ და ისე დაიმუშავეთ. და ამ გოგომ რა მითხრა, იცით? წარმოუდგენელი რაღაც მითხარიო, მომწერა, არ მინახავს ეს გოგო. იმიტომ რომ თავს უკეთესად გრძნობო, გაცილებით უკეთესადო და თავდაჯერებულადაცო, ცო, თავდაჯერებულადაცო. როცა მანამდე ქონდა შფოთვები და შიშები. მხოლოდ აი ამ ერთი რაღაცით ეს ადამიანი განიკურნა. განიკურნა იმისგან, რა რისგანაც იტანჯებოდა. ეხლა სხვა დაავადებები არ იცი მას რა ქონდა. მაგრამ იცით რა არის, მეგობრებო? სამწუხაროდ ძალიან კაცობრიობის უმრავლესობა ის არის ზარმაცია და ესეც ეზარება, რომ თავისთავი თვითონ განიკურნოს და სურს, რომ სულ ყოველთვის სხვასთან წავიდეს, სხვამ გაუკეთოს მასაჟი, სხვამ იზრუნოს მასზე, სხვა. რატო იცით? მე მგონია ესე რა, რომ ბავშვობაში მას მოაკლდა მზრუნველობა და აი ამ მზრუნველობის ანაზღაურებაში და ძიებაში არის მთელი ცხოვრება სიკვდილის ბოლომდე. იმიტომ რომ დედამ დააკლო მას ზრუნველობა და აი ამას ეძებს, რომ ვიღაცამ უნდა იზრუნოს მასზე რა, რომ ეს საბოლოო ჯამში ამ დანაკლისიდან განიკურნოს. და მინდა გითხრათ, რომ აი თუ თქვენ ამას გააცნობიერებთ, რომ ეს დანაკლისი ბავშვობაში იყო და იქ დატოვოთ, როგორც იყო, ხო? და თქვენ დაისხოთ თქვენ თავს, თქვენ გახდით თქვენი თავის დედაც და მამაც, თქვენი თავის ექიმიც და დაიწყეთ თქვენი გიყვართ, შეიყვარეთ თქვენი თავი, აი მოეფერეთ როგორც ბავშვს. პატარა ბავშვს, როგორც გინდოდა რომ მოქფერებოდა დედა ბავშვობაში, ისე მოეფერე შენ თავს და ისე დაიწყე განკურნება. სიმსივნეც დაგტოვებთ. ძალიან წუხვარ ხოლმე, რომ ბავშვები მიყავთ ექიმებთან და ქიმიას ურევენ, სხვადასხვა საშუალებებს, დასხივებებს და ასე შემდეგ. როცა ძალიან ადვილად შეიძლება ბავშვის განკურნება, უბრალოდ ჯანსაღი ყვებითა და სიყვარულით და ბუნებაში ყოფნით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ტყეში გასეირნება. რატომ იცით ტყეში გასეირნება? ტყეს აქვს თავისებური ჰაერი, რომელიც შენს ორგანიზმს ცუდი ნივთიერებისაგან ათავისუფლებს. ანუ არ ვიცი ამას ქართულად როგორ ეწოდება,
ენზოიათ რა სხეულს. სხეულს ასუფთავებს ერთი სიტყვით. და როდესაც სხეულს ასუფთავებს ეს ჰაერი, მოძრაობა, სიმშვიდე, ხმები, ენერგეტიკული ველი ამ ტყის, მაშინ უკვე წყრარდება, ანუ წარმოიდგენ შენი ეთერული სხეული აღდგენას იწყებს. და შენი ეთერული სხეული რო აღდგენილია და გასუფთავებულია და გამართულია, იქ ვეღარ შემოდის ცუდი ენერგია შენთან და ის რაც შიგნით ცუდი ენერგია იყო, ისიც განიწმინდება და თავისთავად განიკურნები და ჩვენ თუ რა თქმა უნდა ჩავრევთ წამლებს, ერთს მოარჩენს, მეორეს დააზიანებს და ასე შემდეგ და მე მთელი ცხოვრება ესე უნდა ირბინოთ ექიმებთან და ეს უნდათ ექიმებს რა თქმა უნდა, მაგის გარეშე ექიმები ვერ იცოცხლებენ და ვერ იცხოვრებენ და ექიმი რო აბარებს საექიმოზე, თქვენ არ გეგონოთ რომ 100% ექიმების იმიტომ მიდის მედიცინაში რომ მას სურს ადამიანების განკურნება. პირველი, რასაც მეუბნებოდნენ მე ჩემი მშობლები, არის რომ იქ კარგი ფული გამომუშავდება. ხვდები ით, ჩააბარე სამედიცინოზე. რაც სოციალური თავით არ გავაკეთე, იმიტომ რომ არ იყო ეს ჩემი ინტერესი. და აი მაინც ექიმი გამოვედი რა. ოღონდ სხვანაირი არა შულ სისტემის ექიმი, ან ის რაც დღეს არის, არამე სხვანაირი ალტერნატიული. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მეგობრებო რწმენაზეა დამოკიდებული და ამიტომ ვამბობ რომ რწმენას გვაძლევს ქრისტე. ქრისტეს ცნობიერება. თუ ქრისტეს ცნობიერება არ გაგიაზრებია, შენ რწმენას ვერ მოიპოვებ. აი ძალიან იშვიათად ადამიანი რომ თავისით მოიპოვოს რწმენა ქრისტეს ცნობიერების გარეშე და თუ თავისით მოიპოვა რწმენა, მაშინ ის უკვე ავტომატურად ქრისტეს ცნობიერებაშია, ოღონდ თუ არ წაუკითხავს ქრისტეს სიტყვები და ისე მოიპოვა ქრისტეს ცნობიერება, ეს რა თქმა უნდა დაჯილდოვებული არის ერთ-ერთი გამოცდილი სულია, რომელიც იხსენებს თავის მისიას უპრობლემოდ. აბა კითხვები თუ გაქვთ, მე მგონი დღეს მოვრჩი ახლა ლექციას. ლექცია ქვია ამას თუ რა ქვია, არ ვიცი. რას დაარქმევით ამ ჩემ გამოსვლებს, აი რანაირ. ხო, ნუ ზოგიერთი წერს რომ მე დღესაც ვერ გავიგეო რა ცხოვრების სტილი გაქო. აუცილებელია რომ გავიგოთ რა ცხოვრების სტილი გვაქვს. მეც არ ვიცი რა ცხოვრების სტილი მაქვს. დღეს სხვანაირი მაქვს, სხვა ხვალ უფრო უკეთესი მაქვს, ზეგ უფრო უკეთესი მაქვს და ეს განვითარებაში ვარ. მე მგონი რომ მე მაქვს განვითარების სტილი აღებული და არა ერთ ჩარჩოში მოქცეული სტილი, რომელიც აქვს დღესდღეობით ყველა მედიას, ყველა ინსტიტუციას და ყველა იმ დაწესებულებებს, რომლებიც არიან ერთ ჩარჩოში მოქცეული. თქვენ რას დაარქმევით ამას? ამას აი ახლა მე გასწავლით, ლექციებს გიტარებთ თუ რას ვაკეთებ ახლა მე თქვენთვის? ყველაფერს ხო სიტყვა უნდა დაერქვას და მოდი დავარქვათ რაღაც სიტყვა, ჰა. თუმცა არ არის საჭირო. არ არის საჭირო. ეს მარტო ძალიან ისეთი ადამიანებისთვის არის, რომ ვისაც აუცილებლად უნდა რომ რაღაცა სიტყვა მიანიჭოს, რაღაცა მოქმედებას, მნიშვნელობას და ასე შემდეგ. რაღაც სიტყვებშია გაჭედილი და ესე წარმოიქმნება 1000 გვარი სიტყვა დღესდღეობით და ეს ამ სიტყვებმა დაგვა რაკნეს იცით? პირდაპირ დაგვაპაუზეს, იმიტომ რომ სანამ შენ ამ ხელა სიტყვის მასალას, ტერმინოლოგიებს გაეცნობ, შენ უკვე დაბერდი. ამიტომ გრძელი სიტყვა მოკლედ ითქმის, შაირია ამათ კარგი. და ყველა და არა აქვს ეს შოთა რუსთაველის ნათქვამი რა. და ნუც მრავალ სიტყვაობთო ქრისტე ამბობს, ეუბნება რა რაბებს თუ მოწაფეებს, რომ რაბებზე იძახის, რომ მრავალ სიტყვაობით არაფერი არ გამოვა რა. წიგნობრობით და მრავალ სიტყვაობით არაფერი არ გამოვა, მაგრამ ის როგორ შეიძლება რომ გადმოსცეს შენ იმ სიტყვებით შეიძლება ადამიანი განკურნო. აუცილებელი არ არის შენ ტერმინოლოგიის იმის არ იყოს. ბავშვი მიმყავს ყურის ექიმთან და რაღაცა ქვია ყურის ექიმზე, ორთო რაღაცაო რა, თავისი ტერმინოლოგია აქვს. ეს ზის ეგ ვინც იწერს იმ ტერმინებს ვიზიტებს და მეუბნება
ამ ტერმინს რა ვიცი ახლა მე ყურის ექიმს მედიცინის ენაზე რა ქვია? აი მედიცინა ვისწავლე თუ რა ხდება? და იმას თავით მაგარი გონია რომ აი მე ვიცი ეს ამ სიტყვის მნიშვნელობა ვიცი და ეხლა ჩვეულებრივ ერის კაცს არის ის იმანე სიტყვა. მითხარი რა ყურის ექიმთან? კი ყურის ექიმთან. ჩო ან კი იმის არ იყოს ბიზანტიურ ხელოვნებათა ცოდნეობაზე რო ვსწავლობდი ქრისტიანულ არქეოლოგიაზე. ა პროფესორი ესე იგი 70 წელს გადასილებული კაცი შემოვიდა და ეხლა მეცნიერულ მწერლობას გვასწავლიდა რა, როგორ უნდა ვიმუშაოთ მეცნიერულად რა და პირველი კითხვა რაც დასვა არის ეს რომ აიო მეო ოფთალმოლოგი ხო ოფთალმოლოგთან აი ხა რატო უნდა ვიცოდე მე ჩვეულებრივი ოფთალმოლოგი ქვია ეგენი მაგეებით რომ დავკავდე მე ამისთვის არ მექნება დრო ხდებით ამიტომ მედიცინამ თავის თავს მიხედოს მედი ამბობს იყოს როგორც არის სახელს უნდა არქმევ ჩარჩოებში ჩასვა მგონია მიექიმე მოდის ანახავად რა კარგი სიტყვებია სიმღერად სიმღერიდან ხო მიექიმე მოდის ანახავად ხო ავადავარავადა ხო ხო და გავაგზავნოთ ახლა და ეს პროფესორი მამაკაცი გვეკითხება ესეთ რამეს რა რომ აიო ჩვენო როდესაც ბროშურებს ვაკეთებთო აი ეს ბროშურა დაგვირიკა ბროშურა და წაიკითხეთ ამ ბროშურაში რა არ გესმითო რა და აი მე განვიხილოთო რომ ამ ბროშურასო რატომ არ აყავსო ამ დარგსო ბევრი ვიზიტორიო ანუ მნახველიო და ვკითხულობ ახლა ამ იმას ბროშურას და სულ გავსებული არის ეს ბროშურა ესე იგი აი ამ ტერმინოლოგიით რომელიც ჯერ დამწყებებმა არ ვიცით ამ სფეროში რა არის რა და არავი ხმა არ მოიღო და ერთ-ერთი პირდაპირ მომინდა ეს რომ მეთქვა რა და ისიც რა არის მეთქი? აი ახლა აქედან რომ წავიკითხე მეთქი, ნახევარი ვერ გავიგე რა წერია თქო რა და იმით რომ ეს ტერმინოლოგია მეთქი შეიძლება ჩვეულებრივმა ადამიანმა არ იცოდეს მეთქი და არც დააინტერესდეს მეთქი რა რომ ვერ გაიგო რა არის და რატო უნდა ეს სტუმროს რა არის, როცა ვერ გაიგო რა წერია აქ შეგნით ხო? ხო და მოისმინა ამ კაცმა და საინტერესოა რაც თქვით ახლა თქვენ. ანუ ადამიანი რომელიც 24 საათი დაკავებულია ამ ტერმინოლოგიით და მეცნიერულ სფეროში ავითარებს თავს და ავითარებს და ავითარებს და ეს ტერმინოლოგია მისთვის როგორც ჩვეულებრივი აი სალაპარაკო წყარო ისე ხდება, მას ავიწყდება ის რომ ჩვეულებრივი ადამიანი ამენით ვეღარ საუბრობს. იგივე სიტუაციაა რაც დღეს რომ შეიცვალა სხვა ამენით საუბარი, რომელ ენაზეც ქრისტე საუბრობდა, სხვა ენაზე დაიწყეთ საუბარი და ბაბილონის გოდოლია ერთგვარი რა. ვეღარ გვესმის ერთმანეთის. ვეღარ ვაგებინებთ. მე კი გელაპარაკები, მაგრამ მე ის არ მესმის, რომ შენ არ გესმის ამ ტერმინოლოგიის. შენ ის არ გესმის, რომ მე რას ვლაპარაკობ. სანამ ჩვენ ამას გავაგებინებთ ერთმანეთს, უკვე დავშორდით, იმიტომ რომ მე ჩემს გზაზე წავედი და შენ შენ გზაზე წახვედი. მე ვთქვი რომ ეს გიჟია ვიღაცაა რა სიტყვებს მელაპარაკება, შენ თქვი რომ რა დებილია, ვერაფერი ვერ გაიგო, ხო? აი წარმოგიდგენიათ რა პროცესია ეს, რომ ჩვენ უნდა საერთო ენა გამოვნახოთ. საერთო ენა უნდა გამოვნახოთ და რა თქმა უნდა შეიძლება პედაგოგმა, კი არა და იმან ექიმმა არაჩვეულებრივი ტერმინოლოგიით ისწავლოს საუბარი, მაგრამ მე როცა მივალ იქ ვიზიტი მაგ ბავშვთან ერთად, მეძიარ შე რო დამიწებ ამ ტერმინოლოგიით საუბარს მე რა დავიმახსოვრო მითხარი რაც არ მესმის? ამიტომ ჩვეულებრივ ენაზე მე ლაპარაკე, მაგრამ მისთვის ჩვეულებრივ ენაზე ლაპარაკი არის რა დონეა? ან დამაცირებელი ხდები და ამიტომ არ დადის იმ დონემდე, რომ შენ გაგაგებინოს, იმიტომ რომ თვითონ თავს შეურაცხყოფილად გრძნობს. სისტემამ რა შეკრა ხდებით? როგორ დაშორება შეკრა? ეს არის სისტემის ბრალი. იცით რატომ? როდესაც თქვენ ჩააბარეთ იმაზე მედიცინაზე, თქვენ არ გაქვთ უფლება ილაპარაკოთ ისეთი ენით და თუ ილაპარაკებთ ჩვეულებრივი ენით, თქვენ ბანძი ხართ. და თუ კი არ ილაპარაკებთ ისეთი ენით, ხო? მაშინ თქვენ კარგ ნიშანს დაგიწერენ და კარგი ექიმიც გამოხვალთ. მაგრამ მისთვის სისტემისთვის ისევ და ისევ სისტემისთვის.
ძალიან სასიამოვნო საუბარია თამარ ინასარიძე გეფარდი ინფორმაციული საჭირო ნინო ლაშკარაშვილი მადლობა ნინო ხო ნუ მოკლედ ეს არის რომ ჩვენ ისევ და ისევ ბაბილონის გოდოლი უნდა დავანგრიოთ რა და ყველამ თავის ენაზე რომ დაიწყო საუბარი აი ეს დარგები მეცნიერული დარგები ამ მეცნიერებმა კი ბატონო ისწავლონ და თავისი ტერმინოლოგიები განავითარონ მაგრამ ნუ დაავიწყდებათ ის რომ ჩვენს გაგვაგებინონ სხვანაირ ჩვენ ენაზე. ისევ როგორც ქრისტე საუბრობდა ერთი მწერს, რომ თამარო თქვენო როგორც შანსო თქვენებური ახსნა გაგვთო სახარებისეულიო. მე თეოფილე მალაქიასაც ვუსმენო ძალიან განათლებული პიროვნებაო, მაგრამ იმდენს იგინებაო, რომ აღარ შემიძლიაო ამის მოსმენაო და თქვენთანაც იგივე არ მოხდესო. ну მე რა ვიცი ვიგინები ერთი იყო პატრიარქთან რომ მივედი და მაშინ დავიწყე გინება ხო ის ივან ხო ჩაიარა იმ დრო კაცო ეხა ვიგინები მე თქვენთან რა ვიცი მე თუ ვიგინები მაშინ მართლა უნდა შევცვალო ჩემი აზროვნება იმიტომ რომ მე მგონია რომ არ ვიგინები და ვიმე დამიწერეთ ვიგინები ხო და ეხა რაც შეეხება იმას რომ ყოველს თავისებურად უნდა ესმოდეს ხო რა თქმა უნდა, ყოველს თავისებურად უნდა ესმოდეს სახარება და ერთ ქვაბში არ დამოხარშოთ ყველა, იმიტომ რომ რატომ იცით? ქრისტე გვიტოვებს ამის მაგალითს. როდესაც ქრისტე ჩვენ გვესაუბრება, იგავებით საუბარი ნიშნავს იმას, რომ ყველა თავისებურად უნდა გაიგოს. და თუ კი ყველა თავისებურად არ გაიგებს, მაშინ გამოვა ბუდიზმი. იმიტომ რომ ბუდა ასწავლიდა ხალხს წესებს, აი ესე უნდა მოიქცე, ესე უნდა მოიქცე, ესე უნდა მოიქცე, ეს დაღეჭილს მოაქცია ესე ჩარჩოში, რომ ეს და ეს უნდა აკეთო და მაშინ ხარ განხრთობილი. და ქრისტე ეუბნება რა, უტოვებს ადამიანებს თავისით განვითარების, თავისებურად განვითარების უფლებას და საშუალებას, რომ იმიგავებით შენ ის გაიგო, რაც შენ მოგერგება. და განვითარდა ესე. ხდებით. აი ეს ყველაზე მაგარი რამეა, რასაც ქრისტე აკეთებს და ეს ჯერ არც ერთი მამაოსგან არ გამიგია, არც მომისმენი არავისგან. ჩემით გამოვიმუშავა ეს ცნობიერება, რომ ქრისტე იგავებით, იმიტომ საუბრობს, რომ ყველას ინდივიდუალურობას უტოვებს, როგორც ღმერთმა შექმნა ჩვენ ყველა ინდივიდუალური. წარმოგიდგენიათ, ყველა ერთნაირი რო ვიყოთ, კომუნისტებს როგორც უნდათ, ყველა ერთნაირ ფორმას ჩააცმევდნენ, ყველა ერთნაირად უნდა მჯდარიყო, ყველა ერთნაირად უნდა გარიყო და რაღაცა საშინელება რა. სოლდატები, ჯარისკაცები. ა. დავაყენოთ ჯარისკაცები, ყველა ერთნაირად უნდა იაროს, ყველა ერთ ზოლში, ყველა ერთნაირად და აი აქ ამარი რაც შეიძლება მაგრად მოუჭიროთ ამ ზის წლულზე, რომ თავისი საკუთარი მე არ ქონდეთ. რატომ უჭერდნენ ზუსტად აი აქ რატო უნდა ქონდეთ? წელზე შემოჭერილი მაგრად ქამარი ჯარისკაცებს იცით? ზუსტად მაგიტო, რომ შენი საკუთარი მე მოაკეტინო. აი ესე. და ქრისტე გეუბნება, შვილო, არს თოფი დაიჭირო ხელში, არს ხანჯალი. ადექი რა და ჩემს იგავებს უსმინე და განავითარე შენი გონება, შენებურად. ეხლა მე დაგიმშვიდებებით, მეგობრებო. იმედია, პასუხი გავეცი სიმსივნე რაც არის და ძალიან ადვილად განკურნებადია იცოდეთ ეს. ამას არც ერთი ექიმი არ გეტყვით, იმიტომ რომ მათ სჭირდებათ მსხვერპლი. მათ რომ მსხვერპლი არ ქონდეთ, ყავდეთ. დაკარგავენ ფულებს. სამწუხაროა რომ ამას ვამბობ და რომ აქამდე მივიდა კაცობრიობა, მაგრამ უკეთესი არც არასდროს ყოფილა. არასდროს. ყოველთვის ესე იყო, რომ ადამიანები ადამიანებს იყენებდნენ და ვინც არ გამოიყენა, ის კი აცვეს ჯვარს. ასე რომ, ახლა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე და ჩვენ ვიხილავთ შემდეგ ვიდეოში ერთმანეთს.